3 დღის უკან ვთქვით, რომ მე ბათუმი შემაყვარა იზამ და ეს ნახევარმა მსოფლიომ გაიგო. მერე გუშინ ვიკითხე სად არის მეთქი იზა და მითხრეს რომ ეს არის დუბაიშიო და რომ მოვიკითხე დუბაიში 30 წელია ვცხოვრობ და გავიგე რომ დღეს თბილისში მოდიოდა და მოვიდა და დღეს არის ჩვენთან საქალბატონე იზა. იზა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მობრძანებისთვის. აქ არის მისი მეგობარი, ძალიან კარგი გოგო ნატა, რომელიც აეროპორტიდან პირდაპირ მოვიდნენ ჩვენს ოფისში. ახლა წავალთ, გავსინჯავთ გებეს კარგ ღვინოს, კიდევ უფრო დაგვზნაკაცდებით და ძალიან მალე ბათუმის ცენტრი რო გაიხსნება, ერთად აღვნიშნავთ. კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ძალიან მიყვარს აჭარა და მით უმეტეს ბათუმი. როცა დადგა საკითხი, რომ მეორე ცენტრს სად გავაშენებდი, სახელმწიფომ თქვა ალბათ გააკეთებ სენაკში. მე ვუთხარი არა, მეორე დიდი ცენტრი უნდა იყოს ბათუმში და ბათუმში გავაკეთე, ერთი 15 წელია გვაქვს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენი დაძმაკაცებისთვის. გისურვებთ წარმატებას. მადლობ თქვენც ასევე.